ჰეი, კიტი. რა იყო? შენი ზურგიც თეთრია. მართლა? სად? ამოკა შეგეძლია ზურგი მომწმინდო? კიტი, როგორ შეგეძლო ამ ხუნობის დაჯერება? რას გულისხმობ? დღეს 1 აპრილია. მაქს უფრო ორიგინალური რამე ხომ არ მოიფიქრე? რატომ თუ მან დაიჯერა ეს უძველესი ხუმრობა? მე არ დამიჯერებია, უბრალოდ თამაში აკყევით. სულ ეს არის. კარგი რა, შენი სახე უნდა გენახა. ნამდვილად არ დავიჯერებდი, დღეს განსაკუთრებით ყურადღებიანი ვარ მე. კარგი რა, ამოკა მე შენ იოლად გაგპრენკავდი. მე ეწვება. მე ყოველთვის პრენკავ ყველას. მეგობრები მეძახიან პრენკების მეფეს. ნუ იქნები სასაცილო. მაშინ მეც ხუმრობის დედოფალი ვარ და მოდით შევამოწმოთ ვინ არის საუკეთესო პრენკსტერი. მოდი გავაკეთოთ. მაგრამ როგორ? ვინც ყველაზე წარმატებულ პრენკს გააკეთებს, გაიმარჯვებს და იქნება ხუმრობების მეფე. დიახ, თანახმა ვარ. კიტი, შენა სიტყვი? კარგიცა, თქვენ გონიათ მე დღეს საქმე არ მაქვს? ყველაფერი გასაგებია. კიტის უბრალოდ წაგების ეშინია. ეს არ არის სიმართლე. შენთან მე არასდროს წავაგებდი. მაშინ შევთანხმდით. მეც მივიდებ მონაწილეობას. დაივიწყე, ჯობია არ შერცხვე. ჰეი, ასე ნუ მელაპარაკები. მე მოაწილეობ. დავიწყოთ. შვენიერია, შეგიძლია მოემზადო. არ უნდა გამოგეწვიეთ. არ დაგინდობთ მარტო იმიტომ, რომ პატარები ხართ. ხუმრობების თელისიან აქვს აქ, არაფრის გამოგონებას არ მჭირდება. მაშასე, დავიწყოთ მარტივით. კარგი, ისე წება მჭირდება, სადღაც აქ იყო. ასე რომ აქ არის, ამ მახეში გაბმას მე არავის არ უსურვებ. რას აკეთებ? ხუმრობას ამზადებ? ჯერ არა, ჯერ კიდევ ბევრი დრო მაქვს. უბრალოდ აბაზანაში მივდივარ. იცოდე მე გიყურებ, ვერ მომატყუებ. კინაღამ გამომიჭირეს. კარგია რომ მამაკამ წება ვერ დაინახა. სახალისო იქნება, როცა ვინმეს ტუალეტი დასჭირდება. კარგია რომ ეს წება ნელ-ნელა შრება. კარგი. გონი კარგად გავაკეთე. ვიღაცას უბედურება შეემთხვევა. ახლა კი ჩემი იდეა. საწყობს თუ გავხრეთ, მისგან დალევა შეუძლებელი გახდება. ახლა მე უნდა გავაკეთო მეტი ხრელი, რომ დავrწმუნდე, რომ მუშაობს. ეს საკმარისია. ჩემი აზრით არაფერია შესამჩნევი. დავდე ფიქსა და ყველა შეუძლია ნახოს. ვიღაცა აუცილებლად მოტყუდება. ცოტა ხანი წავალ. იმედია არ გამოვტოვებ ამ მომენტს. აი ჩემი მსხვერპლი. არ მესმის, რა პარაზიტია? ვინ გააკეთა ეს? რაო, გაიჭედე? და შენ თქვი რომ ვერ გაგპრენკავდი. დიახ, მე შენ დიახ, ეს სასიზღარი ხუმრობაა. კიტი, მან ბუზი ვითხარ დაჭერილი. იცინეთ განაგზეთ. მაგარია. ერთი კულა აქვს, მაქს. ეს მხოლოდ დასაწყისია. ასე რომ კარგი, ვიცინეთ და საკმარისია. ახლა მიშველეთ. დიახ, მაქს, მიდი უშველე მას. მას სურს ტუალეტში შესვლა. მე არ შემიძლია ამის გაკეთება. ბოდიში. რას გულისხმობ, რომ არ შეგიძლია? სასწრაფოდ უნდა გავთავისუფლდე. შენ რა? წებოს გამხსნელი არ მოამზადე? არა, უნდა მომემზადებინა? ჯანდაბა, როგორ მოვიშორო ახლა? უბრალოდ ეცადე ხელი წინ და უკან გაწიო. ისე რომ ჩემი კალმი ამ სახელულზე დარჩეს? სერიოზულად ამბობ? ჯანდაბა, რა ვქნათ ახლა? რაღაც მოიფიქრე, ახლავე დაბრუნდები. ბოდიში კიტი, მე მეგონა სახალისო იქნებოდა. აი ძალიან სასაცილოა. არ ინერვიულო, ეს გამხსნელია. ის ყარს. მოგიწევს რომ მოდნა ვისუნთქო იგი, ან კართან მიწევებული იჯდე. მადლობ ამელკა, შენ რომ არა? ახლა უნდა წავიდე. არ მინდა ასეთი ხუმრობებისთვის ქულები მოგცე. სულაც არ იყო სასაცილო. ცოტა გადავაჭარბე, მაგრამ ახლა ყველაფერი კარგადაა. დიახ, ჩემი წყალობით. კარგი, გპირდები აღარ გავაკეთებ ასეთ ხუმრობას. ეს იცოდე, ბოლო გამხსნელი იყო. წვენი, ძალიან წყურია. უცნაურია. ეს წვენი ეთყობა აქ შეგნებულად დადეს. მე ვერ ვხედავ ხაფანგებს.
ხუმრობაც რომ იყოს, მე მივხვდები რაც არის. ჯერ არაფერია საეჭვო. ყველაფერი შემოწმებულია. არ არის ხუმრობა. შემიძლია უსაფრთხოდ დავლიო. რატომ არ შემიძლია დალევა? ჰაჰა, დაგიჭირე. რა გააკეთე? ვერ გამოიცანი? საწრუპი გავხრიტე. ახლა მისგან დალევა შეუძლებელია. ეს ეხება საწრუპს? ჩემი ხუმრობა უკეთესი იყო. არაფერიც არ იყო. შენ ეს დაიჯერე, ასე რომ მე ქულას ვიღებ. კარგი, ნუ ხარ ძალიან ბედნიერი. უბრალოდ გაგიმართლა. ისე ეს ხუმრობა ყველას მოეწონებოდა. ძალიან მაგარი იქნება. ბავშვები, ოდეს მე ვინმე გაგიპრანკიათ? დალაიქეთ ვიდეო თუ კი. თავარია მოწმეები არ იყოს. თუ ყველაფერი ბუნებრივად გაკეთდება, ისინი ვერც კი იეჭვებენ ვერაფერს. ისინი ისე შეშინდებიან, რომ ხუმრობასაც კი დაივიწყებენ 100%-ით. და ეს არის ყალბი ჟურნალი, რომელშიც მე თვითონ გავაკეთე სტატია ბოროტი მეცნიერის შესახებ. ახლა რჩება ლოდინი, სანამ ისინი გაებმებიან მახეში. კარგი. ასე რომ მე მჭირდება შემდეგი ხუმრობა ჩემს ჩანაწერებში. კარგი. ნახოთ, შამპუნს დავამატოთ დეპილაციის საშუალება. გოგოები ამისთვის აუცილებლად დამმარხავენ. აურიო ყველა კოსმეტიკა, ვერც ამას გავაკეთებ. ო, ტელეფონის ხუმრობა, ეს ჩემთვისაა. კარგი. მას ვის გავუკეთო? კიტის თუ ამელკას? მას შემდეგ რაც მე უკვე გავპრენგე კიტი, ახლა ამელკას დროა. ვა, ეს არის დირექტორის ნომერი. ძალიან უსტაურია. მაინტერესებს რატომ რეკავს? ალო, გამარჯობა. გამარჯობა, ეს ამელკაა? დიახ, და ვინ მკითხულობს? ეს არის სკოლის დირექტორი. ან უკვე დაგავიწყდა თუ რა არის სკოლა? არა, სკოლაში დავდივარ. მე ვხედავ რომ შენ ყოველთვის არ იყავი ჟურნალის მიხედვით. ყველა გაკვეთილზე დავდიოდი. არასდროს გამისცენია. მართლა? ნუ მატყუებ, აქ ყველაფერი მაქვს ჩაწერილი. ეს ერთგვარი შეცდომაა. შეგიძლიათ კიდევ ერთხელ შეამოწმოთ? უკვე გადავამოწმე ყველაფერი და დავრეკე იმის სათქმელად რომ გარიცხული ხარ. ახლა კი შენ მშობლებს დაურეკავ. გამრიცხეთ? მოიცადეთ, არ გათიშოთ. არ გამიცდენია. გეგონა რომ შეგეძლო გაგეცდინა? ჩვენი სკოლა ასე არ არ მუშაობს. გამიცდენია. თხოვთ, მშობლებს უდაურეკავთ. ხვალ გელოდები შენ მშობლებთან ერთად. რა არის სასაცილო? შენ ისეთი გულუბრყვილო ხარ. მაქს, შენ იყავი? ო, შეპარაზიტო. გამოგიჭირე? პლუს 1 გულა ჩემთვის. ო, კინაღამ გული წამივიდა. ძალიან შემაშინე. იცი რა რთული იყოს ისინის შეკავება? როგორ დარეკე დირექტორის ნომრიდან? ეს შეუძლებელია. არის ასეთი აპლიკაცია. შეგიძლია დარეკო ნებისმიერი ნომრიდან. ჯანდაბა, მე არ ვიცოდი ამის შესახებ, თორემ ეს არ დამემართებოდა. მიუხვდებოდი. მე ვიცი ბევრი საიდუმლო, ამიტომ ვაპირებ გამარჯვებას. ნუ ჩქარო აღნიშნას. კარგი, ალბათ მხოლოდ მაქს გავპრენკავ, რადგან მე მან მაწყევინა. თუმცა პრანკი ამელკასთვისაც უნდა მოიფიქრო. კარგი, ვნახოთ, ვინც გაებმება, ის გაეპრანკება. შეიძლება აქ სლაიმი დავდო ან სხვა რამე? ან და არა, არ მინდა რომ მე ვინმეს რამე დავუშალო. უბრალოდ ქურის მოპოვება და გამარჯვება მჭირდება. იცი რა მოხდა? მაქსმა გამპრენკა. იმედი მაქვს ამჯერად წებოს გარეშე, ხო? ტელეფონზე ხუმრობით გამპრენკა. ხუმრობა ტელეფონზე? ეს ხომ ისეთი ძველი რამეა.
მეც ასე ვფიქრობდი, მაგრამ მან მომატყუა და კიდევ ერთი გულა დაიმსახურა. ეგრე მეც დამემართა. მახსოვს SMS-ი გამომიგზავნეს, რომ ტელეფონში ვირუსი მქონდა. და დაიჯერე? ხო, ტელეფონი გასაკეთებლად წავიღე და იქ მე ყველა დამცინოდა. წარმომიდგენია, მე მქონდა ძველი, ღილაკებიანი ტელეფონი მაშინ. ძალიან ძველი. მე არასოს მქონია ღილაკებიანი ტელეფონი. ხო, და აიფონები. კიდე ჩემი ძველი ტელეფონი გაჩვენო? მას ქვია Nokia 3310. ო, რა თქმა უნდა. მუშაობს, უბრალოდ დატვირთვა სჭირდება. ის ყუთშია. ახლა მოვიტან. ეს ხუმრობა იყო. ვაჰ, ისევ გავები მახეში. ორი კულა მაქვს უკვე. ძალიან ბევრი ილაპარაკე და მე უყურადღებო გავხდი. დიახ, სიფხიზზე არ უნდა დაკარგო. გახსოვდეს, პირველ აპრილს არავის არ უნდა ენდო. ისე შენ და მაქვს უკვე ორი კულა გაქვთ. მე კი 0. არაფერი. იქნებ შე პრენკებში მაგარი არ ხარ. შესაძლოა. ეს მაქსია? რა სჭირს მას? ნუ იქნები გულუბრყვილო. ეს 100% ხუმრობაა. მოდი შევამოწმოთ. რა ხდება აქ? გარეთ გავედი და ეს დავინახე. ვინ არის და რა უნდა? ამელკა, ეს ხუმრობაა. გასაგებია. ეს ნამდვილად არ არის ხუმრობა. დიახ. გინდა თქვა რომ ეს არის რეალური ადამიანი საშიში კოლბებით? არ მჯერა. თუ ეს ხუმრობაა, მაშინ წადი მასთან. კარგი, ადვილია. მე ნამდვილად არ დავიჯერებ ამ ხუმრობას. რატომ არ მიდიხარ? ამელკა, შეგიძლია იქ წასვლა? მე არ მინდა ამის გაკეთება. ეს არ არის რომელიმე თქვენგანის ხუმრობა? დღეს ერთ ჟურნალში წავიკითხე, რომ ციხიდან ვიღაც საშიში მეცნიერი გაიქცა. მართალია, მეც წავიკითხე. მეც. ასე რომ ის არის. რა უნდა ვქნათ? პოლიცია უნდა გამოვიძახოთ? შეგვიძლია თუ არა ჯერ ამ სასტერი კოლბების ამოღება? იქნებ სპეციალისტებმა უნდა გააკეთონ ეს. მთელი დღით მოვლენ და მთელ სახლში ემოწმებენ. მართალია, ეს დანაშაულის ადგილია. მისი გაკეთება გინდათ? შეგვიძლია მისი აქედან მოშორება? რაც შეეხება სახიფათო სასწრაფო კოლბებს, ეს არაფერია. ჩვენ მათ ფრთხილად გადავიტანთ. არა, პოლიცია გამოვიძახოთ. მათ შეუძლიათ სახლიდან გაგვაგდონ? 6 საათზე Mortal Kombat-ის ტურნირი მაქვს. კარგი, მოიტანეთ დაცვის საშუალებები. და რა უნდა გავაკეთოთ? ხილად მოათავსეთ სასტერი კოლბები ჩანთაში. შიშველი ხელებით არ შეეხოთ არაფერს. გონია ცოცხალია? არ მგონია. ამელკა, გაგიჟდი? სასწრაფოდ უნდა გამოვიძახოთ ექიმი. მოწამულს გავს. ო, მე გამოგიჭირეთ. ორივე ერთდროულად გავპრენკეთ. მას ეს არ არის ნამდვილი მეცნიერი? რა თქმა უნდა არა. როგორ შეიძლებოდა ვინმეს ეს დაეჯერა? რაც შეეხება ჟურნალის სტატიას, მე ის ჩემი თვალით წავიკითხე. მეც. ეს ყალბია. მე თვითონ გავაკეთე ეს ჟურნალი და ყველაზე თვალსაჩინო ადგილას დავდე. კარგი, უნდა ვაღიარო რომ ეს დღეს საუკეთესო პრენკია. დიახ, წებოთი ხუმრობასაც კი აჯობა. წებოთი ხუმრობა ყველაზე ცუდი იყო. რადგან ორიონ დაიჯერეთ? ახლა მე ვიღებ 2 კულას. დიახ, მე ვფიქრობ რომ ეს სამართლიანია. ახლა ყველას თანაბარი კულა აქვს. ახლა აქ უნდა გავწმინდოთ. შეგიძლია დამეხმაროთ? არა. ხუმრობის შემდეგ თავად უნდა გაწმინდო ყველაფერი. კარგი, მე თვითონ გავწმენთ. გოგოები ახლა ალბათ მშვიდები არიან. კარგია, მაქსმა მოგიმზადათ კერძი. გემრიელი, გოგოებს კი მოეწონებათ, ისინი მშვიდები არიან. ეს სასაცილო იქნება. მე ახლა მგელივით მშია. ვაჰ, გემრიელია. ალბათ ამელკამ თავისთვის მოიტანა. მეც მინდა. იმედია არ განაწყენდება თუ პატარა ნაჭერს ავიღებ.
რამდენი უნდა მოუჭრა ჩემთვის? ამდენი თუ ამდენი? კიტი, მოიცადე. ამელკა, არ გინდა რომ შენს მეგობარს ცოტა ნამცხვარი გაუყო? შენ რა ბრმა ხარ? რა? მე ვერაფერს ვხედავ. ეს ნამცხვარი კი არა, ხუმრობა. შეხედე. ვა, ეს საკამთი არ დამინახავს. ნახე, კიდევ ცოტას და შენ მახეში გაებმებოდი. მართალი ხარ? დიახ, მაშინ მთელი ოთახი დაიფარებოდა ამ კრემით. ამ გემრიელი კრემით. ამელკა, სულ გააფრინე? რა მოხდა? ფრენკი შემოწყვეტინე. კიტი, მკინაღამ სათქო არა მიიღო. თითქმის არ ითვლება. ითვლება. მოვითხოვ რომ ეს ქულა დამიწეროთ. თუ არ გაიკეთებია, არ ითვლება. ჯანდაბა, ამელკა, შენ შემიშალე ხელი. უბრალოდ არ მინდოდა სახლი ამ კრემში ყოფილიყო მოსწრილი. არაფერია საწყენი. მე მომივიდა გაპრენკვის იდეალური იდეა. რომელი? მაქს არ ეტყვი? არ ვეტყვი, კვირდები. კარგი. სოიო соуსი. და რა არის ეს? სოიო соуსი. ძალიან მარილიანია. უბრალოდ მარტივი ხუმრობაა. მინდა დავინახო მაქსის სახე, როცა ის ცდის ამას. ამელკა, ამას არასოს გაპატიებ. მან დაიმსახურა უმძიმესი ხუმრობა. ერთი მაქვს. ვიღაცას ხეს არ გაუმართლებს და ეს იქნება მაქსი. ვა, ახლა ის ვინც ამ ხელსახოცებს აიღებს, ნამდვილად დაბინძურდება. მოდი გოგოებთან ერთად ვითამაშოთ. ახლა გადავიდეთ მთავარზე. იმედია ამელკას ბანაობა მოეწონება. ტანსაცმლის შესახებად საღებას დავამატებ. კარგი, როგორც ჩანს ეს შეუმჩნეველია. ჰეი, გოგოებო. რა გინდა? მორჩა ფრენკები. მოდი ვითამაშოთ სამაგიდო თამაშები. ეს ხუმრობაა. რაღაც ჭირს ამ თამაშს. ჩვეულებრივ თამაშს გავს. დიახ, ყველა ბარათი ადგილზეა. და რატომ აღარ გინდა შეჯიბრება? ვფიქრობ, ჩვენ ყველანი კარგები ვართ ხუმრობაში. მიყვარს როცა მეგობრო გაიმარჯვებს. მოდით ვითამაშოთ. კარგი. რა არის ეს? ჯანდაბა. ყველასთვის გასაგებია, ვინ არის აქ ნომერ პირველი ფრენკსტერი. ჯანდაბა, ეს წყალი საღებავით არის? რა თქმა უნდა. ჯანდაბა, ჩემი ახალი შაივალი. ამელკა, ეს ხელსახოცები ზეთიანია? დიახ, მორჩა, შარვალი გამიფუჭდა. ძალიან მეტია. ეს უბრალოდ ხუმრობაა. შენი ხუმრობა ხელსახოცებითაც მაგარია. შენი ხუმრობა ძალიან სასტიკი იყო. რა მოხდებოდა მას ტელეფონი ჯიბეში რომ ქონოდა? მე გავიმარჯვე და გამარჯვებულებს არ ასამართლებენ. და ამელკას აწყენინე. არაფერს ვნანობ, ხუმრობამ წარმატებით ჩაიარა. ყველაფერი ბუმერანგივით დაგიბრუნდება. ბუმერანგი არ იქნება. როგორც გინდა, მე ვაპირებ ამელკას დამშვიდებას. რა მტირარები არიან. თუ რა ჯანდაბა? არ არის გებრიელი, მაგრამ ბუმერანგისთვის ცოტა სუსტია. არა, ჩემი ახალი შარვალი. ბავშვებო, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიკეთ და გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. ნახვამდის ყველას!